ხכש ჩვენ ხსნით მემორიალს რომელიც ეძღვნება საქართველოს ეროვნულ გმირს გიორგიან წუხელიძეს. მინდა მივესალმო მის დედას, ქალბატონ ლილის, კმრის დედას. მინდა მივესალმო ლევანს, ანას ბავშებს, ორ ულამაზეს ანგელოსს. მინდა მივესალმო აქ ყოფ ომარ ქურთოშაძის ოჯახის წევრებს. კახაბულიჯეს და საზა მოზაიკძეს ოჯახის წევრებს ეს არიან ისართველები ამ სოფლიდან. ისე როგორც ბევრი სხვა სოფლიდან, რომელიც საქართველოსი არის, რომათაც, მაგრამ ეს სოფელი ასევე განსაკუთრებული ალვანი, რომათაც თავი გასწირეს საქართველოსთვის ბრძოლებში. ყველა ეპოქას აქვს თავისი სიმბოლო საქართველოსი. მე დავიბადე და გავიზარდე არათავისფალ საქართველოსში. არა თავისუფალ საქართველოს სიმბოლო იყო ვაჟა ფშაველას არწივი. არწივი ვნახე დაჭრილი, ყვავკORNებს ეომებოდა. ეცა და ეცა ეცა და bėჩავს ადგoma, მაგრამ ვეღარ ადგებოდა სამხარს მიწაზე მოითრევს. გულისპირს სისხლის დიო და აх, დედა თქვენსა ყოვებო, צუდროს ჩაგიგდათ ხેલા და თორევ ნახავდი თქვენ ბუბულს, გაშილს გაფანტულს. ველადა გიორგი ანწუხელიძეზე არის ეს ლექსი. და როდესაც გიორგი ანწუხელიძე საქართველოს მერამდენე უკვე მომხтурმა ჯარმა, მერამდენეთ უკვე შემოსულმა დამყრობებმა თყვეთაიყანა. პელკამერების წინ დააყენეს და უბლებოდენ, თუ გინდა რომ გადაიშინო სიцоცხლე აკოცე მიცას და გუჩოქე აგვილო કે შექმები შეაგინე საქართველოს პრეზიდენტს დაიმცire თავი და машинი იქნება ცოცხალი ეს არის დიდი არჩევანი ამ დროს მე მაგალდაც ვიფიქრე და მე მე რომ ი გიორგის კუერზე ყოფილიყავი მწუჩივე თყოდი რომ რამდენიც გინდა იმედი შეაგინე და ნეტავ თუ ამეს გადაარჩენ და მის ხორებას, ეს სიцоცხლეს. მაგრამ ეგ იყოს ხوارჩევანი. იმ წამში, იმ წუთში გიორგი ანწუხელიძე იყო საქართველოს. მან თქვა, დღეს მე ვარ საქართველო და საქართველო არ დაიჩოქებს. საქართველო არ არეულוקავს დამწრობელს, ჩეკებს, საქართველო არ დაიცਿਰებს თავს. მე ვარ საქართველო. და ამიტომ არის ის გმირი. იმ წუთში ის იყო საქართველოს საქართველოს თავარი სიმბოლო და თავარი გამოხატულება. ყველა ეპოქას ყავდა თავის გმირები. მე დღეს მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული გმირის წოდება მივანიჭო გენერალ მასنياშულს. მაშინ როცა საქართველოს თავრობას აღარ გქონდა სურვილი ძინააღმეგობის გაწევის. მაშინ როცა პოლიტიკოსები გაიქცნენ. მაშინ როცა ძალიან მეორი ქართული მტრისხარეს იყო და ორჯონიკი და სტალინიც იყვნენ მოემზადებოდნენ საქართველოს შემოსაჭრა და საქართველოს ასას აღსაღებად. გენერალ მაზდიაშვილი იყო შეკრიფა ის ქართველი ვინც კიდე მზად იყო ნებძლად საქართველოსთვის და ბოლო წუთამდე იბჯოდა ყველა სახის დამწოლებთან. რა თქმა უნდა, იმ წუთში გენერალ მაზდიაშვილი იყო, გენერალ მაზდიაშვილი იყო საქართველოს. მე მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული გამبيرის წოდება. რა თქმა უნდა, სიკვრის შემდეგ მივანიჭე დიდ ქართველ ეროვნულ და სასულიერო მოღვაწეს გრიგოლ ფერაძეს. გრიგოლ ფერაძე იყო თეოლოგის ოქტოტორი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი გრიგოლ ფერაძე გერმანელმა ფაშისტებმა წაიყვანეს ოსვენცში მე ვიყავდა ნახე ეს ბანაკი სადაც იყო ფერაძე იქ 가ზის კამერაში მიყავდათ პოლონური ოჯახი გრიგოლ ფერაძემ ჩაანაცვლა პოლონური ოჯახი პოლონელი ბავში გაზის კამერაში და გააკეთა არქივანის შეგნებულად რომ წასულიყო სიკტულზე. იმიტომ რომ ინцамში, იმწცი, ოსვენციმში გრიგოლ ფერაძე იყო საქართველოს და საქართველო შეხანაერათაშეული მოქცეული. და დღეს იმ პოლონელების თვალში, ვინც იცის გრიგოლ ფერაძის გმირობა, სამუდამო თაწის საქართველოს არის გრიგოლ ფერაძე. მე მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული გმირის წოდება მივანიჭოთ მეორე დიდ ეროვნულ მოღვაწეს და ძალიან დიდ პატრიარქს ამბროსი ხელაიას Ambrose Khelaiia, romelits iqo romelits iqo Metekhis Tsikheshi emukreboda gardaovali sikpili. Stavazobden ro ebzola tsitsotskhis gadarchenisvis da stavisi saknidan mițera tserili Genueis konferencias, sats moitkhova sakartvelos damoukidebloba, impotro imtsutshi Ambrose Khelaiia ariqo tsalki aghebuli kartveli, tsalki aghebuli sasuliro moogvat tsalki aghebuli tudats patriarkhi. ამბროსი ხელაი იყო საქართველოს რომელიც არასდროს არ დაუჩოქებდა რუსებს. არასდროს არ აულოყავდა მათ ხელებს, არასდროს არ تخოდა მოწალებას. და თელოს ოფლიოს ეთქვა: "დიახ, ჩვენ საქართველოს ვართ და ჩვენ არ ვიხევთ უკან". ამბროსი ხელაი არის საქართველოს ეროვნული გმინი, მეწოამში ის იყო საქართველოს. მე მივღე გადაწყვეტილება საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მივანიჭოთ მიხაკო წერეთელს. მიხაკო წერეთელი იყო საქართველოს ეროვნული და ის პატივსაცემი, მაშინ როცა საქართველოს დამოუკიდებლობის იდეა პრაქტიკულად გამქრალი იყო. ჯერ მეпис რუსეთის დროს და შემდეგ უკვე სამწო და კავშირის როცა თრიანათა მოძირგეს საქართველოს ეროვნული მოძრაობა თითქმის როგორც ჩათვალ ამ ტერმა მიხაკო წერეთელი ყო ანფასეულობების თავარი მატარებელი ციცოცხვის მოძვთან მე ვამაყობ არა მხოლოდ იმით რომ ის შემიცინაპარი იყო არამედ იმით რომ ეს ქართველი იყო იმიტომ რომ ინ წამში იმ წლებში იმ ათწლეულებში მიხაკო წერეთელი იყო ლამის ერთადერთი გამოხატულება და მას შეიძლება ეთქვა რომ მე ვარ საქართველოს მე მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული გმირისტწოდება მივანიჭო 61 მეઠાყაიშულს. 61 მეઠાყაიშულმა შიმშილის ფასად შეინახა უზარმაზარიგანძი რომელიც ქوده საქართველოს რომელიც დღეს ინახება საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. შეოდა წყუროდა სიკვტილიემ უქრებოდა. 500 გზა ბევრი ადამიანი ამოქროულობის ვერცხს ბრილიანტებს მარგალიტებს გაყიდიდა და საჭოსmayın შეჭამდა. მაგრამ ის არ იყო თალკი აღებული პიროვნება და არ იყო თალკი ადმული ადამივი ვისაც შეოდა და წყუროდა. ის იყო საქართველოს მან თქვა მე ვარ საქართველო და მე ამგანც დაუბრუნებ ჩემ ქვეყანას მე მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული მინისტრწოდება მივალიჭო პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას ზვიად გამსახურდია განსაკუთრებით საქართველოს ეროვნულ დამოუკიდებს ბნობის აწლეულებში როცა არავის ახსოდა დამოუკიდებობის იდეა როცა ქართველების აბსოლუტური მეტესობა და მე მე ქვეყანას შეخور დავადებული იყო კონფორმიზმით რომლის დაბუნებასაც დღეს წილობენ. ზვიად გამსახურდია იყო, ვინც იყო ამ ეროვნულ ჭირაღდის მატარებელი. და ზვიად გამსახურდია სამეგრელოს შორეულ საფელში მომწდეული. მიტოებული თალმებძოლების მიერ. არაპოპულარული. დევნილი. მोगალატეები თქარემოცული და ალყაშემ ორტკმული იყოს ماشინდელი საქართველოს სიმბოლო ماشინდელი საქართველოს სიმბოლო 80-10-იანი წლების დასღისის და რა თქმა უნდა ზვიად გამსახურდია შეელო როგორც არაძروس ეთკობე მეوار საქართველოს ამ თუდაც ამ ტრაგედიაში და რა თქმა უნდა ეროვნული მინისტრობონდა მეენჯოს ასევე მერაბ კოსტავას რომელიც ზვიად გამსახურდია შეედათა და ასევე ამი დიდი დიდის მატარებელი ყო და იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი კარტელი იმიტომ რომ მrawValue მrawValue წელი გაატარა უსაშინლეს წამებას ერთი წამით არ წახრილა უკარი შეტოკებולה ერთი წამით არ დაუხიეო უკან ერთი წამით არ დათახმები არანაირი თანამშრომლობას ჩაგვრელებთან და დამყრობლებთან ამ ხალხი ეს ხალხი არის ჩვენი ეროვნული გმირები საქართველოს დღესឧდგას ეროვნული თავისუფლებისთვის ძოლის ეპოქა ჩვენ 8-9 წლის წინ გადავეყარეთ საქართველო რომელიც გადავიმართეთ საქართველოს სადაც რომელიც ვერა კონტროლებდა. აქ პანკისის ხეობას ჯავახეთს ვერა კონტროლებდა ასლაბაშის separatistული თავરોების გამო აჭარის ტერიტორიაზე. ბულნებიო ვერა კონტროლებდა რუსების მიერ კონტროლიებად ცხინვალს და აფხაზეთს. ყველგან სადაც რუსები პირდაპირ არ შემოვიდნენ, ჩვენ აღوادგინეთ კონტროლი. დაღوادგინეთ იმის გამო რომ შექმნეთ სახელმწიფო და სახელმწიფოს გვინდა უამრავი ადამიანი რომელსაც არ ჭირდება და ტიტულები მაგრამ ეს მოდერომ კარგს საკმე საკეთებდა მაგრამ მათაც სჭირდებოდა მისაბაძი მაგალითები მისაბაძი მაგალითი არის გიორგი ანწუხელიძე მე მინდა ყველა ქართულმა იsei ცხოვროს რომ ერთხელ მაინც ცხოვრებაში გადამწყვეტ მომენტში როცა ამის შესაძლებობა და ბედნიერება და ფუფუნება მოგვეცემა მე მინდა ყველას გისურვოთ ერთხელ მაინც კონდეს შესაძლებლობა თქვათ იმ გადამწყვეტ მომენტში იმ ნიშნovan წამში მე ვარ საქართველო მე მინდა კედი მოვიხარო თქვენ წინაშე კაპიტოლილის წინაშე და მინდა ვთქვა რომ მართლაც კიდევაც დაიზდებიან ჩვენი გლები ჩვენ ტერს დამყრობას სურდა გამოეყვანა 200-ის გამოებაში ქართველებისგან რომელიც გლების ქვეყანა იყო თავიდან ჩხრის ჯიში ნაცნობ შეძლო მაგრამ გიორგიან წუხელიძე ამ ყველაფერს გადაуშო ხაზი მართვის და მათ ამ ბავშვებზien ათქვამი კიდევაც დაიზდებიან ალგეცლეკველი გლისანი მათ ისინი მოა მომენტი და ისინი იყვიან ჩვენ ვართ საქართველო დიდი მადლობა